კი. იმერელი გურული და კახელი რეთმეს ეჯიბრებო 20 მეტი ხალიღაა. აი გურულმა აი აი ამ ხეზე რამდენი ფოთოლი წავე? ე, მაგდენი ძამა, მაგდენი. კენტავრი ვარო სამბოა. კახელმა აი ვარსკლაემი რაი ანდრიასლე ენდენი გას. იმერელი ახარე არჯო. ფქვილი ცითო ბიჭო თქვენ რაიო? კიო, ერე რისგანა იფქვილი ცითი თავთავიო? კი. ხოდა 7 მეშოკი. გარგია.